დღეს ადგილობრივ მოსახლეობას და მერის წარმომადგენლებს ადმინისტრაციულ ერთეულებში მიეწოდათ ინფორმაცია უზომი მოსვლასთან დაკავშირებული საკითხების შესახებ. ბელგიის სამეფოს საიმიგრაციო ოფისის წარმომადგენელი ყავდა სტუმრად, რომელმაც დეტალურად ისაუბრა უზომი მოსვლასთან დაკავშირებული საკითხების გარშემო, იმ წესები გააცნო მოსახლეობას, ასევე ისაუბრა კონკრეტულად ბელგიის გამოცდილებაზე, ან უპასუხა მოსახლეობას შეკითხვებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებას ჰქონდეს სწორი ინფორმაცია უვიზომი მოსვლის შესახებ და ეს სიკეთე, რაც ჩვენ გვაქვს ევროკავშირთან ურთიერთობების კუთხით, გამოვიყენოთ მართლზომიერი მიზნებისთვის. მე ვარ ბელგიიდან, საიმიგრაციო ოფისის წარმომადგენელი. ჩვენ დღეს ხვდებით ზუგდიდში და მის შემოგარეში მცხოვრებ მოსახლეობას იმისათვის, რომ უფრო მეტი ინფორმაცია ვიზა ლიბერალიზაციის შესახებ მივაწოდოთ, უმეტესად იმის შესახებ, რომ ეს არის მოკლევადიანი და არაგრძელვადიანი ვიზა. შეიძლება ადამიანებს ჰქონდეთ პასპორტი, მაგრამ მაინც დააკავონ საზღვარზე. მესაზღვრებმა კი მოსთხოვონ მათ დამატებითი ინფორმაცია, ანუ რატომ მიდიან, რა არის ძირითადი მიზეზები მოგზაურობის და აქვთ თუ არა ამის დამადასტურებელი ფინანსური დოკუმენტაცია. მე მინდა ქართველ ხალხს ავუხსნა, რომ საქართველოს შეყვანილია უსაფრთხო ქვეყნების სიაში, ამიტომ ძალიან იშვიათი გამონაკლისის გარდა მათ არ აქვთ საფუძველი, რომ მოითხოვონ თავშესაფარი ბელგიაში. ასევე მინდა განმომარტო მოსახლეობას, რომ ეს არის მოკლევადიანი ვიზა, რაც გულისხმობს მოკლევადიან ვიზიტებს და არა სწავლის ან მუშაობის უფლებას. ახალი ძინების კუთხით, რომელიც არის ჩვენი მოქალაქეების მიმართ. მე კიდევ